Literatura, kino, muzika. Or dreshi zugdiči, თანამედროვე ხელოვნების ფესტივალი გაიხსნება. Ხონიძეება წელს მესამე ჩატარდება, თუმცა პანდემიის პირობებში პირველად. Პროგრამა მრავალფეროვანია, წელს პირველად დაემატება თანამედროვე ქართული დოკუმენტური ფილმები, რაც შეეხება ლიტერატურას. Პროგრამის მონაწილეები არიან როგორც ცნობილი მწერლები და პოეტები, ისე ადგილობრივი ახალგაზრდა ხელოვანები. Ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი, ლიტერას გამარჯვებული, წარმატებული ახალგაზრდა ავტორი გიორგი შონია შემოგვიერთ ახლა პირდაპირ ეთერში სტუდიაში, როგორც წარდგენა იყო, მოგეწონათ? Да, про мец გავიგებთ ამ ფესტივალის შესახებ, გიორგი, დილამშვიდობისა. Პროგრამას გადავხედე და მართალი გითხრათ, ძალიან მომიდა ზუგდიდში ჩამოსვლა. თუმცა COVID-19-ის ფონზე, რა რეგულაციების ფონზე მოგიწევთ ამ ფესტივალის ჩატარება? Როგორც პროგრამაში წერია, 19 სექტემბერს 17-ზე ლაივ შეხვედრა ზურაბ ქარუმიძესთან. ქარუმიძესთან, ანუ ქარუმიძე ჩამოდის ზუგდიდში და სტუმრები დაესწრებიან ფესტივალს. Ივენტში არის მონაწილეთა სია, რომლებიც ყველანი დაესწრებიან ამ ფესტივალს. Ფესტივალი ჩატარდება ბოტანიკურ ბაღში. ბოტანიკურ ბაღში 19-20 სექტემბერს. Რა თქმა უნდა, COVID-მა ძალიან შეგვიშალა ხელი და თითქმის აი წინა კვირამდე სათუო იყო ჩატარდებოდა თუ არა. Თუმცა შემიძლია თქვა, რომ ფესტივალი ჩატარდება რეგულაციებით, მაგრამ მაინც და ძალიან მიხარია, რომ F5-მა COVID-საც აჯობა და F5-ი. ხო, F5-ს ისტორიასაც მოუყვება. ხო, მოგვიყევით, სამ უკვე მესამე წელია. დიახ, 2018 წელს ჩავატარეთ პირველად ეს ფესტივალი. ფესტივალის ორგანიზატორები ვართ მე და ჩემი მეგობარი, პოეტი ნიკა ლაშხია. Და ეს პრეცედენტი სადაც პირველია ზუგდიდში, რომ ასეთი ფესტივალი, საერთოდ რეგიონები მოკლებულია ასეთ სამწუხარო რეალობა. სამწუხაროდ ხო, ანუ ეს კულტურული პროცესი ერთად არის თბილისში არის და რეგიონები ძალიან მოკლებულია ამ ყველაფერს და ხელოვანებიც ხო, მაინც ცდილობენ რომ ასპარეზი პოვონ დედაქალაქში, მაგრამ რეგიონში ნაკლებადაა თავი. ნაკლებად არის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. Და გადაწყვეტით რომ აი ეს პროცესი ცენტრიდან რეგიონში გადაგვეტანა და მაგალითი მიგვეცა სხვა რეგიონებისთვისაც და ვიცი რომ ამ ფესტივალის ორი წლის შემდეგ ორი წელიაც ჩატარდა ეს F5-ი სხვა რეგიონში ახალგაზრდებს მოუნდათ იგივე რაღაც. ნიშნავს ეს F5-ი? F5-ი კომპიუტერის კლავიატურაზე ნიშნავს გადატვირთვის ღილაკს F5-ი და ჩვენს გვინდა რომ სისტემა გადავტვირთოთ, რაღაც სიახლე შევიტანოთ და იქ სადაც ძალიან მიძინებულია ეს პროცესი განვაახოთ რა. ზუგდიდშიდება გადაყოლას გამიჩნდა რაღაც ნაცვლად. რა თქმა უნდა. დილეიცირდება ყველაზე მეტად გადატვირთვა დღეს ქართულ კულტურაში. აი, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რომ კულტურალი ცენტრალიზებული და თბილისი იქცა რაღაც თავკომბალა და ასე ვამბობთ ხოლმე ხშირად. კი, აი მაგის გამიდოდა დაახლოებით და ამიტომ გვინდა რომ ეს ყველაფერი განაწილდეს რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან დიდი რესურსია რეგიონებში. დაწყებულია ეს პროცესი და ძალიან კარგი. ეს პროცესი დაწყებულია და მეორე წელმა, აი ფესტივალის მეორე წელმა გვიჩვენა რომ ამ ფესტივალმა უკვე გაამართლა, იმიტომ რომ უფრო მეტი ადამიანი მოვიდა მეორე ფესტივალზე, ვიდრე პირველ ფესტივალზე და აი ეს ახალგაზრდების დასწრებამ და აქტიურობამ გვიბიძგა რომ ეს ყველაფერი უფრო განვაახლოთ, მრავალფეროვანი გავხადოთ და ეს წლევანდელი პროგრამაც სწორედ ამას ემსახურება, რომ უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე პირველი ორი წლის იყო. აი მაგალითად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ დავამატეთ კინოჩვენებები, რომელიც პირველად ხო მოხდა ეს. კი, კინოჩვენებები და მგონია რომ ძალიან საინტერესო ორი საღამოელის იმ ადამიანებს ვინც მოვლენ. ფილმი არის მაქსის ქუჩა ნომერი 12 და ამირან დოლიძის ფილმის ჩვენება იქნება ცხოველი. მე პირადად ამ ყველაფერს რაღაცა ისე იზრდება ხო, კინოჩვენებაც რომ დაემატა, რასაც რატომ მოთქვენ რომ გასტრონომიური ნაწილსაც შეითავსებს ეს ყველაფერი ხა. თუმცა სამეგრელოზეა საუბარი ხა, გასტრონომია როა გაერიოს. სულიერი საზრდო ხომ არ არის რაღაცა იქ. ყველი და სანახაობა იქ. ევრი ყველი და სანახაობა. გიორგი, თქვენ თქვით რომ ხო როგორც აღნიშნეთ ახლა, ნუ სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ყველა ხელოვანი ცდილობს რომ მაინც ასე ვთქვათ პოპულარობა მოიპოვოს დედაქალაქში, თუ რეგიონში ეს რთულია. ეს ერთი ფესტივალი ამისთვის ალბათ საკმარისი არ არის. თვითონ ადგილობრივი ხელოვანები ბევრნი არიან, ძალიან საბედნიეროდ ბევრი თანამედროვე კარგი ხელოვანი ყავს. რა აი ადგილობრივ დონეზე გარდა ამ ფესტივალისა ასპარეზი რამდენად ეწლევა? დიახ, გარდა F5-ისა, რომელიც ტარდება მესამე წელია, ზუგდიდში გამოდის ასეთი ლიტერატურული ჟურნალი F-გური, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ადგილობრივი კულტურის განვითარებაში და ლიტერატურული სივრცის განვითარებაში და ამ ჟურნალის რედაქცია პირველად გასცემს
პრემიას, ტერენტი გრანელის პრემიას და ტერენტი რომელიც ღონისძიების ფესტივალის და რომელიც ასევე არის ფესტივალის პროგრამაში არის შეტანილი, დიახ, და მეორე დღეს არის დაჯილდოება ამ პრემიის და ესეც მრავალფეროვანი, უფრო მრავალფეროვანი გახდა გონი ფესტივალი ამით და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იქნება, რომ პრემია გაიცემა ზუგდიდში. ძალიან კარგი და კიდე პროგრამას რომ მიყვეთ ფესტივალის პირველ დღეს ასევე გაიხსენებენ რენე კალანდიას, რომლის პოეზია ცავსია ზღვის ტერმინებით, როგორც ამას გურა მოდიშარი ამბობს. ასევე ქარუმიძე ვთქვით, ქალების ხმა იქნება ქართულ ლიტერატურაში, შეხვედრა თამთა მელაშვილთან არის დაგეგმილი, ასევე ძველი პოეტური ჟღერადობის ძიებაში, შეხვედრა შალვა ბაკურაძესთან, რენე კალანდია ვთქვით, ახალგაზრდა პოეტები, ეს ზუგდიდელები არიან, ნატალია დარასელია, ზურა ლოგოა, საბათოდუა, მოდერატორია ნიკა ლაშხია. მოკლედ ეს რაც შეეხება პირველ დღეს, მეორე დღეც ძალიან დატვირთული და ძალიან საინტერესოა და მინდა გისურვოთ, რა თქმა უნდა, წარმატება F5, მართლა კარგი ფესტივალია, ყველა ჩავიდა ზუგდიდში, 200 კაცი მაქსიმალური რაოდენობა. ჩვენგან ერთს გამოვუშვებთ მაშინ და დიდი ალბათობით ნინო იქნება წარმომადგენლობით ისიც. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, კი დაამატებთ რამეს დასასრულს. ის თქვა მინდოდა რომ ან ეს ფესტივალი იმიტომ არის კიდე საინტერესო რომ არ არის მშრალი კითხვა, დაუშვათ ან ლექსების კითხვა, ან პროზაული ტექსტების კითხვა, მნიშვნელოვანი ის არის რომ ინტერაქცია დგება. ინტერაქცია დგება წერალსა, ავტორსა და მონაწილე დამწერლის საზოგადოებას შორის, ასევე ხდება მოდერაციები, ან თითოეულ ავტორს ყავს მოდერატორი, რომელიც რაღაც თემას შეარჩევენ, რაც დაუშვათ დღეს არის აქტუალური პოლიტიკური, სოციალური, ან აქტუალურ თემასთან დაკავშირები და ამ თემაზე ისაუბრებენ და ეს იმიტომ მნიშვნელოვანი რომ იმ პრობლემებიც დაუშვათ რაც ქვეყანაში არის, გაიგონ ადამიანებმა, ვინც ამ ფესტივალს დაესწრება, წერილებმა გაიგონ რეგიონში მცხოვრები ადამიანების ხმა და რეგიონში მცხოვრების ადამიანებმა გაიგონ წერილების ხმა და ეს სინთეზი შედგეს ერთ სივრცეში. მოვუსმენოთ ერთმანეთს და გავიგეთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი და წარმატება უსურვოთ F5-ს.